პროფესიული განვითარების ტრენინგების მონაწილეები დღეს სერტიფიკატებით დააჯილდოვეს. ბათუმისა და ქობულეთის როგორც საჯარო, ისე კერძო სკოლის საქმის წარმოებლებმა და ბიბლიოთეკარებმა მარტსა და აპრილში პროფესიული განვითარების პროგრამის ფარგლებში ტრენინგების კურსი გაიარეს. ორთვიანი სწავლების მიზანი ზოგან საგანმანათლებლო სკოლის პერსონალის განვითარების ხელშეწყობა იყო. კურსი წარმატებით გაიარა 84 საქმის წარმოებელმა და 27 ბიბლიოთეკარმა. ტრენინგ კურსებს ბათუმის მასწავლებლის სახლი, განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი ურთიერთშეთანხმების მემორანდუმის საფუძველზე ახორციელებს. დიდი სიახლე, რასაც ნიშნავს ბიბლიოთეკალის შემდეგ უფრო მეტი ეფექტური მუშაობის წარმართვა, ეფექტურად ორგანიზება, მეთოდიკა, რა თქმა უნდა, ახალი ინოვაციები, ახალი მეთოდიკა, რომელიც გულისხმობს ურთიერთობას მშობლებთან, სასკოლო საზოგადოებასთან, პედაგოგებთან, მოსწავლეებთან. ეს ახალი ტრენინგ მოდულები სკოლის საქმის წარმოების, სკოლის ბიბლიოთეკარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჯერერთი, იმიტომ რომ თქვენ ისეთ ახალი ელექტრონული სისტემა საქმის წარმოების შემოსული და ეს იყო სიახლე და ცოტა პრობლემატური იყო და ჩვენ ვასწავლით სამი მოდული გაიარეს საქმის წარმოებლებმა და სკოლის ბიბლიოთეკარებისთვის იყო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თქვენ ისეთ რომ ბიბლიოთეკა არის დაკეტილი, აბსოლუტურად მიხოვებული და გადაწყვეტეთ რომ გაგვეცოცხლებინა.